საქართველოში საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება აქტიურად მიმდინარეობს. ამჟამად დმანისის მუნიციპალიტეტში შიდა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის დიდი დმანისი-გომარეთი-ბედიანის საავტომობილო გზის 15.4 კილომეტრიანი მონაკვეთის რეაბილიტაცია დასრულდა. პროექტის შედეგად განახლებული გზით უკვე სარგებლობენ როგორც ადგილობრივი მოსახლეობა, ისე რეგიონში ჩამოსული ტურისტები. რეაბილიტირებული მონაკვეთი გადის სოფლებს: ვარდისუბანს, დიდ დმანისს, განთიადს და მნიშვნელოვნად აუმჯობესებს მუნიციპალიტეტების შიდა საგზაო კავშირს. პროექტის ფარგლებში განხორციელდა გზის სრული რეაბილიტაცია, გაფართოვდა სავალი ნაწილი, გამაგრდა გზის საფუძველი და აშენდა ახალი სახიდე გადასასვლელები. ასევე მოეწყო ხელოვნური ნაგებობები, რკინა-ბეტონის სანიაღვრე არხები და წყალგამტარი მილები. პროექტი ითვალისწინებდა მოსახლეობის ეზოებში შესასვლელების მოწყობას, ადგილობრივ გზებთან მიერთებებს, ტროტუარებს, გზაგამყოფ კუნძულებსა და ავტოპავილიონებს. საგზაო უსაფრთხოების გაუმჯობესების მიზნით შესრულდა გზის ჰორიზონტალური მონიშნა, დამონტაჟდა საგზაო ნიშნები და მოეწყო ლითონის მრუდხაზოვანი ძელებიანი ზღუდარები. გზის სარეაბილიტაციო სამუშაოები საავტომობილო გზაზე ავტოტრანსპორტის უსაფრთხო და კომფორტულ გადაადგილებას შეუწყობს ხელს.